ახლა თქმა უნდა ძლიერ გვიანა. გულში მწუხარება მღამე გაათია. Მაინც არ მასვენებს მწარე სინანული. Რომელი საათია? Რომელი საათია? გავარ ფანჯარასთან ღამე არ იცვლება. Მთელი შემოდგომა თავზე დამათია. Ახლა მხოლოდ სამი იყოს შეიძლება. Რომელი საათია? Რომელი საათია? Სამი შეიძლება არის მესამედი, მაგრამ გაიხედავ მაინც წყდიადია. Კივის სადგურიდან ზარი მეცამეტე. Რომელი საათია? Რომელი საათია? Пикси гахвеула бнели дерефани гамис метлеро вегар даатия исем нервулад рекаус телефони ромели саатия ромели саатия гмерто рогор мохта цвима мосисхари титко шеуцведи куприс накадия агар гатендеба гаме сазизгари ромели саатия ромели саатия иго шал подлери царе да цвирфасит роби саатия гвини саатия ასე იძლეოდა პასუხი შეკითხვაზე, რომელი საათია.